გამეცინა ამ კითხვაზე და გადავწყვიტე რომ ასეთი პასუხი გავამზადო. ესე იგი, პირველი, ჩემი მთავარი საქმიანობის გვერდი AEV ACADEMY-ს გვერდი არის Facebook-ზეც და Insta-ზეც. ვინც არ იცის, იცოდეთ რომ ჩვენ ვასწავლით ფსიქოლოგიას, coaching-ს და ეზოთერიკას. რა თქმა უნდა, გვაქვს საიტიც AEV.g და ACADEMY-ს YouTube არხიც. ასევე ჩემი YouTube არხი INGURU channel, სადაც ბევრი საინტერესო ვიდეო შეგიძლიათ ნახოთ. შემდეგ შეგიძლიათ Facebook-ზე ნახოთ coaching-ის დეპარტამენტის გვერდი და ასევე Insta-ზეც. ან ფსიქოლოგიის გვერდი Facebook-ზეც და Instagram-ზეც. ფსიქოლოგიური მარათონები, ეს გვერდი წარმოდგენილი არის Facebook-ზე, თქვენ შეგძლიათ მრავალი დაბალბიუჯეტური პროგრამები შეიძინოთ და ასევე ურთიერთობების გვერდი Psychology of Relationship. მომდევნო ჩემი ახალი გატაცება მორთე დეკორის გვერდი Facebook-ზე, მე ვაწყობ გამოფენებს და ასევე traveling-a, ანუ traveling A მოგზაურობების გვერდი. TikTok-ი რა თქმა უნდა, ახალი ძლიერი პლატფორმა, რომელზეც უხვად ვარ.